ეს რა თამაშია გიტყდა ბიჭო რა. ნახე ძმა, თან შენი ტელეფონით არაფერი უაწყობს. ამის სკინი მაინც დავითრიო. ხო და მოგესალმებით მეგობრებო. რა თქმა უნდა მოგესალმებით. და რა იქეთ გამოწერთ ჩვენი არხი, უნდა ავიდეთ 20 გამომწერთ ან 30,000 გამომწერთ. დიახ, თორემ არა 30,000 გამომწერთ არა? ხო, მეგობრებო, თორემ მე ვიტირებ მერე და ხო არ გინდათ რომ ვიტირო. მე ვიტირე. კაი, ხო და არა იქეთ ვიდეო. წინა ვიდეო ბევრ ლაიქზე არ ასრულა, მაგრამ ბევრი ნახვა ქონდა შენობრივას. სკინი მიყიდე? პარკური დაიდება დღეს კიდე. ანუ უკვე გადავიღეთ გუშინ და დღესაც გადავიღებთ პარკურს და Brawl Stars. ნაწილები უნდა გადავიღოთ რა, ნაწილი. ხო და დავრედოთ, მოდი რა, რას ველოდებით უბრალოდ მითხარი ლუკა. რა ვიცი. პატივცემულო ლუკა. აუ. ამ ბრაულერით თამაშის 10-ზე არ ვარ, კაი ხანი არ მითამაშია. ორი პრო და მე ვარ ჯორჯია. ძმა, ანუ ყველა რომ მოკვდა მაშინ რატო გამოიყენა ეს სუპერ ძალის შვილი? ვაიმე, მოდი დაკა ბიჭო. მე გავიტანე. კი, შენ გაიტანე. მე გავიტანე, აგე ლუკა. ხო, მაგრამ შენი ტელეფონით მე ვთამაშობ, ანუ მე გავიტანე მაინც. აა. არა. აი მე გავიტანე. კაი, ხო ეს შენ გაიტანე ბიჭო. რატო იტან ჩვენ არში? აუ ეს უკვე მე მოვკვდი. ძმა, აი ყველა რო კვდება, რატო იყენებ მაგ დროს? შეინახე. გავიტანე! გეორგია. ჯერჯია. კაი, შენი გატანია, რადგან შენი ტელეფონი ცოტა გათვლა მინდა. პასი, პასი, პასი. აქეთ გავიტანე. ბიჭო, პასი. გინდა არა უშავს, ხო გავიტანე. ორ ახი. იმით მოდარიდა. მიფიკი საწაიღე, ბიჭო, მიფიკი. მიფიკი არ დამიგდო ძმა, ეპიკი დაიწყო თავიდანვე და მიფიკი. ოპა! ანუ ნახე ამ ბოლოს. მოდი ტური შევცვალოთ. აუ, ჩვენი კაი, შენახული ტურით თამაშობთ. დაქირავებული ტურით. წავდებით ამის. აუ, შენ რატო დაპატარობდი? ხალხო, დალაიქეთ ვიდეო თუ გინდა გამოვიდეს შემდეგი Brawl Stars ვიდეო და დამიწერეთ კომენტარებში Roblox-ი ჯობია თუ Brawl Stars-ი და თუ Roblox ჯობია, Roblox-ში დამიწერეთ რა გადავიყოთ. Brawl Stars-ში ისედაც რა ისე მე თამაში არა Brawl Stars-ია რა ვსო. აი, რანაირად ჩემს ახლა კამერა. ესეთი კამერა არ მიყვარს არც მე, მაგრამ გვიწევს ახლა რა გითავისუფლეთ ადგილი, როგორ დაინახოთ. ძმა, ადგილი გავითავისუფლა, რომ ვერ დავინახოთ. თუ ვერ დავინახოთ, როგორ გავ? არა, რომ დაინახოთ რა. აუ, სო ლუკა დაქირავებულია ჩემი რა. რა ბიჭო? არა, ბურთი მე მაქვს. აუ, წამართო, წამართო. მეც გავიტანეთ, არა უშავს. აუ, რა რა უშავს ბიჭო. აუ, სო უჩივლოთ ხალხო. დარედე? კი. მე არა, იმიტომ რომ მეც ავიღე, მაგრამ არ დავრედე. აუ, ლუკა რა ახლა გაგაგდებ იცოდე. აი, ხა. ნუ რედო, ვახ. ნუ რედაო და დარედეო და ეხლა ნუ რედაო რა. დარედე. მეფიკი, თოლები დახუჭე. აუ რა! მეფიკი ამომივიდა ხალხო და ფული რა დებილობა დაქვს. 500 ფული მომცანო, 500 კოინი რა. ფული. გამიშვა. ფული. რა ყოროლე. აუ, რა დაიცოდეთ ხალხო რა. მე არ შემიძლია გახსნა. აი, კი, შემიძლია. კი, გახსნა. აი, ეხლა ხარ ნუ გახსნება. აა! რა? არა ციმციმდა ხალხო. აუ! ხო ჩიტი როა და თოფები რო აქვს, მაგის სკინი ამოვიდა შენთან. აბა. აი ამ სკინი. აუ, მე ეგ მინდა მაგრად რა. მე ის მინდა, ხო იცი. და მაგით რატო თამაშობ? იმდენი კაი ბრაულერი მყავს. ძმა ეს მომწონს. მე ვარ თქვენი უფროსი, თქვენ უნდა ებრძოლოთ მე. უნდა ავაკაჩინო ხალხო ჩემ ძმას ბრაულერები ცოტა რაღაც. წადით იბრძოლეთ. მე აზრზე არ ვარ რაღაცა ცოტა ბრაულ სტარის კაი ხანიანი თამაშია. არ მოგატყუოთ, უბრალოდ ვიდეოს უყურე და ხალხო, ანუ ვისაც არ ვიცნობ, ჩემი გამოწერით ვინც არა, მაყურებენ რა იუთუბერები, ჩემნაირები, ვისაც ცოტა გამოწერი ყავს, მაინც. აუ გუშინ ვიღაცა დებილს უყურე ძმა და იმ ჩაუჯექი ძმა, გეგონება მეც დებილი ვიყო რა. ჩაუჯექი ძმა და იმდენი ხანი უყურედი. არა! უდვას უყურები ეხლა მე მგონი. ობობობ მაინც გამარტყა, ხედავ, მაინც გამარტყა რა. ეს მაინც გამიტანეთ. ძმებმა საშესვეს ბურთი დირკაში გააძვინეს. თორეა. რატო დარე? ხალხო, ლუკამ დარე და ამიტომაც უნდა ვუჩივლოთ საავადმყოფოში. პოლიციაში. საავადმყოფოში არა და არც პოლიციაში. აბა. სახლში. მე ვიცი. საჩი ვარ. საჩი. მე მგონი ეგრეა, რა ვიცი მე რაღაცა ხაირეთებს მე. პოლიციელი კი არ ვარ. ლუკა, შენ რა უნდა გამოხვიდე? მე დინოზავრი. ბავშვი ვთქვი ეგ. მე სუპერმენი. სუპერმენი. მე უნდა მომხდე სუპერმენი. მე ადრე ვითხარი სპაიდერმენი ვუყო. მერე ვუთხარი ეს ვიგენი. გაიტანე. ზვიგენები გვაჩვენეს და მე ვუთხარი ეს ზვიგენი უნდა გამოვიდე და წყალში უნდა ვიყო თქო. მეც რა ვუთხარი? კაი. ვერცლა. ეგეთები არ შეიძლება. ეგრე ვთქვი. ხოდა არ შეიძლება მაგრამ არ ვიცი. აბა რა. მონდი არ მემსვრის ისინი. და მოდიტე. ლუკა რა არ დარე და ხალხო დავიჭიროთ ციხეში ჩავსვათ. დავუჩივლოთ. დავუჩივლოთ, დიახ. შენ უტალო ბაჟო. ოპა, კიდე. მიფიკი კიდე ჩემი რა კაი დღე მაქვს. კიდე მიფიკზე დამიგდო ბანძობა. კაი დღე მაქვს მიფიკებზე, მაგრამ ცუდი დღე მაქვს იმაზე, რომ არაფერს მიგდებს. არაფერს ვაფშე ხალხო, არაფერს. არაფერს 5000. აი, მე ნახე მაგებს გახსნი აქაც გაკ. ხო, მაგრამ მანდ ვერაფერი ვერ გავიგე. ბიჭო, აი დამიწერეთ რა უნდა ხალხო. აი. იუშო, ჰაი, აი, აი. კაი, არ მინდა მადლობა. მალე ამასაც გაგიხსნი. არა, მაგას წარ გავხსნი. შანსი არ არის. შევჩვენი. ვიდეოს დროს. ბიჭო, ეს ძალიან კაია ვა. აუ, არ მომწონს. ბიჭო, ჩემი გემოვნებით იმოშვები ახლა შენ არ გინდა რა. ჩემი ტელეფონია. ხო და მე რასაც მინდა, ჯემებს გაგიხარჯო თუ კაი შენდა. ბიჭო, ჯემებს ვაგროვებ. რო არ წილი ვიყიდე. ახალი კაი, ხუ. ჯემები ერთი ცალი მაქვს და ჯემებს დაგიხარჯო. არა. შენ მე დამიხარჯე? რამდენი ჯემი? მე რა ვიცი, 20 და რაღაც 11. 11 ჯემი გაქვს, მერე ძმა რა იყო. მიშვილო გამანებეთავი, ნუ მირტყავ, თორემ მიცოდე. ციხეში ამოკალპობ. ყველა ციხეში ამოპოვეთ რო ემუქრები და. მე აღარ მინდა. ვაიმე მე მინდა თამაში. რაღაცა მადარია. და ეგ მე არ ვიყავ. ლეგენდარი ამომევიდა ამ წამს ხალხო ის რო იცოდით. ლუკას ერთხელაც არა მოუვიდა ლეგენდარი. რა უნდა ძმა, აი არაფერს არ მიჩვენებ. დარედე ბიჭო. კაი. არ დარედე უკვე. დარედე. შევედით. ხალხო, გამოიწერეთ არხი და ლაიქით ვიდეო და დამიწერეთ კომენტარებში კიდე რა გადავიღო, სხვა თამაში გადავიღო თუ ისევ Roblox-ი მეგობრებო, გადავიღოთ Roblox-ი პარკურები, ძალიან მიყვარს. ანუ რა გადავიღოთ, რავი, ანუ თუ გინდათ მართლა Roblox-ის ვიდეოებსაც. გადავიღებ, მაგრამ რავი, რა გვინდა რა. სულ Roblox-ის ვიდეოებს ვიღებთ, რა ვიცი და ცოტა რო შევისვენოთ და Brawl Stars-ი რო გადავიღოთ და რამე სხვა თამაში რა. ხართ მე მგონი არც მოსწონს. დაწერეთ კომენტარებში მახლა რა გადავიღოთ. აი, რატო გამოიყენე ახლა? სხვა მაიღო ბუთი. ზედ ბრატ. გინდა ძმა. აუ. მე გამიტანე ორჯერ ბიჭო, ვერავინ მე ძმა მადლობა. ჩემ ტელეფონში მომატინე. არა უნდა წავიდე. არა უნდა. ჩემი დაგიხსენე. და იგი გამაკიდე. აი ეს რად გინდა? ბე არის ბანძი. ვერ გმინდა. ხალხო დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დღეისთვის სულ ეს იყო, დაალაიქეთ რა თქმა უნდა და დამიწერეთ კომენტარებში კიდე რა გადავიღო შემდეგი. კიდე ამ წამს აი ორივე ერთად დაიდება პარკურის ვინც გითხრა რომ გადაიღეთო და რავი რა. და აბა peace და დღესაც დაიდება კიდე ცოტა ხანში რა 1-2 საათში კიდე ვიდეო.